Тревендель Дре парламент Чимшене Барелазик из Туисганса утребули статус из Миниче Бадамисус экономику для Сагада Схадошегава Табистат и Себадрес парламент и дебат Абисер Терти Тема. Оппозиция Сахам Ципоши автономии Шекни Сабтре за Сауброб. Сам из Гарда Дресу и депутат Эма Абхазет за президент из Гамуна Ткома Бига Критике. Сумравле Соба оппозиция с Гарда Цулпатим Ребзецак и Сребс Пасус Геблвас Укацрават оппозиция Умравле Собас. Черашеде Булкалак Лазикас Гансак утребули статуси Миеничеба. Амише сахе дрисме орена хеварши саганге даништул бюрос хтомазе гахтат снобили. Инициатива са парламенту умравлесоба секутнис. Укот снобилия комиссии шемат генлоба ромелит сабуло уканом проектзе эфти твискан молобаши и мушавепс. Ахали калаки сушене блоба ими сатусро. Эс калаки дамку идрде сарам холод сакартулос руказе арамет. Шауизгус регионис дам тлианат соплиос руказе. Раткма унда бунебрвия дам нишнелования ром. Ам калакс кондес специалური регуляციები ეკონომიკური აქტივობის ახალისების თვალსაზრისით. Ცეიმავე რეგიონში სამგებლოს გულის ხახლა ფაქტიურად არის კატასტროფული მდგომარეობა, უამრავი სახლები დაცრილი, სოფლები, ქალაქები მიტოებული, ნახევარი სამგებლო გადახვეწილია საშოვარს. Ესეთ პირობებში შენაშენ ქალაქს გრანდიოზოს ანადგურებ გარემოს, მძიმეს ეკოლოგიურ პირობებში შეიქმნება მშენებლობის დაწყების თანავე. Საკანონმდებლო ორგანომ დღესვე საკონსტიტუციო ცვლილებები პირველი მოსმენით მიიღო. 112 მომხრე და არც ერთი წინააღმდეგი. Იმისთვის, რომ ევროკავშირის მოქალაქეს ქართულ პოლიტიკაში ჩართვის შესაძლებლობა მიეცეს, კიდევ ორი პლენარული და რამდენიმე საკომიტეტო მოსმენაა საჭირო. Პატივს არ აცემს და ყურს არ უგდებს საზოგადოებრივ აზრს, რომლის 70%-მაც გასაგება თქვა, რომ ეკუთვნის ამ ივანიშვილს მოქალაქეობა და მიეცით ამ კაცის მოქალაქეობაო. Патиус Арцемс და ანგარიშ არუწევს საქართველოს ეკლესიას და საპატრიარქოს, რომლის მამამთავრობაც ასევე გამოთქვა თავისი აზრი ამ საკითხთან დაკავშირებით, პატივს ცემს კანონს და პრინციპულად რჩება კანონის ერთგული. Და ერთი კაცისთვის, არც ბიძინა ივანიშვილისთვის და არც ნებისმიერი სხვა ადამიანისთვის, არაპირებს გადახედოს კანონმდებლობას. Გარდა საკონსტიტუციო ცვლილებებისა, დღევანდელი სხდომის პირველი ნაწილი რეგლამენტის მიხედვით დეპუტატების განცხადებებს დაეთმო. Საპარლამენტო მიკროფონთან ძირითადად ოპოზიცია აქტიურობდა. Გამოსვლები პრეზიდენტის განცხადებებს და ბოლო ორი კვირის განმავლობაში პენიტენციალურ სისტემაში გარდაცვლილ სამ პატიმარს შეეხებოდა. Როცა საუბრობდით ჩვენ ამ დარბაზში, რომ კატასტროფული მდგომარეობა არის აღჯერა ცვლილების სისტემაში შექმნილი, რომ უმძიმეს მდგომარეობაში არიან ავადმყოფი პატიმრები, თქვენ ყველაფერი ეს გვერდზე გადადეთ და დობა გამოუცხადეთ მინისტრს. Და ამის შემდეგ კიდევ სამი პატიმარი გარდაიცვალა. Ისაც, რასაც ფაშისტები და კომუნისტები აკეთებდნენ სხვადასხვა სახელმწიფოებში, ამხობდნენ ხელისუფლებას, ინაწილებდნენ ტერიტორიებს, ეს ვერ მოხერხდა მხოლოდ ერთადერთ სახელმწიფო საქართველოსთან მიმართებაში. Ამიტომ გასაკვირი არ არის რეფორმების მსხვერპლს გაიშნიკ ცაგარეიშვილს, რომ ეს პერიოდი არ უკვირს და უკანატურებს ამ სიტუაციის დაბრუნებას. Სრულიად სამართლიანი პრეზიდენტისთვის შეუფერებელი უტაქტო განცხადება გააკეთა. Да, рад сухий с мас абхазети. Мехла, арвичи амас рекламис гамеореба. Рад кому да шоу злебели, ами торо. Президенти арсем, сакутар сазугадоба, стависта ус патис маграм. Че рад кому да вери дебит. Сазугадоби шоу рад скобас маграм. Еси ко танци реба да шоу рад скобак. Мела девнилис. Мече ба, батони Джон Дисмиер, гакетебули интерпретация президентис гамуслиса. Садме рагаца сткот коллективури молапаракебис шедеги იყოს ეს მხოლოდ მის გონებაში უნდა დაბადებულიყო ასეთი რამ ან შეიძლება მხოლოდ მას კონდეს წარმოდგენილი რომ სხეულის ნაწილების გარეშე ცხოვრება შესაძლებელია მერე დღესვე პარლამენტმა პირველი მოსმენით კიდევ ერთი საკონსტიტუციო ცვლილება მიიღო რომლის მიხედვითაც დეპუტატისთვის სავალდებულო ასაკი 25-ის ნაცვლად 21 წლით განისაზღვრა